უმეტესობა სასტუმროებისა ცნობილია მათი სილამაზითა და კომფორტით, რომელსაც ისინი სთავაზობენ. მაგრამ იცოდით, რომ მსოფლიოში არსებობს უცნაური სასტუმროები, რომლებსაც სტუმრობენ არა სილამაზის, არამედ იდუმალებისა და ბნელი ისტორიის გამო, რომელიც მათ გარს აკრავს. შენ ხარ ინკუბუსი? ჰო, ეგ გავიგონე. იმ მომენტში ყველამ ძალიან ძლიერი ბრახუნის ხმა გავიგონეთ. თითქოს ქვემოდან კარი ხმაურით დაიხურა. სასტუმროდ გადაკეთებული ყოფილი ციხიდან დაწყებული იმ სასტუმრომდე, რომელიც ოდესღაც პატიმრების სიკვდილით დასასჯელად გამოიყენებოდა. ამ ვიდეოში წარმოგიდგენთ მსოფლიოს 10 ყველაზე შემზარავ სასტუმროს. მე-10 ნომერი კრესენტ ჰოტელი. ეურეკა სპრინგში, არკანზასში, მთის სვერზე მდებარეობს დიდი ვიქტორიანული სასტუმრო, რომელსაც ამერიკის ყველაზე მოჩვენებებით დასახლებულ სასტუმროს უწოდებენ. ეს არის კრესენტ ჰოტელი. ეს სასტუმრო 1886 წელს გაიხსნა როგორც მდიდარი ტურისტებისთვის განკუთვნილი ლუქს კლასის კურორტი, რომლებიც ეურეკა სპრინგსის ბუნებრივ წყაროებს სტუმრობდნენ. სასტუმრო ძალიან ძვირადღირებული და მდიდრულად აშენებულია. მთელი შენობა ნატურალური ქვით არის აშენებული, ასევე აქვს დიდი ფანჯრები, მაღალი ჩერები და ფართო ოთახები. თუმცა, როდესაც ტურიზმი შემცირდა, შენობის დანიშნულება რამდენჯერმე შეიცვალა. 1900-იანი წლების დასაწყისში ის გოგონებისთვის სკოლად გადააკეთეს. ის გამოიყენებოდა როგორც კრესენტ კოლეჯი და კონსერვატორია ახალგაზრდა ქალებისთვის. სანამ 1934 წელს დაიხურებოდა. რამდენიმე წლის შემდეგ გამოჩნდა ადამიანი, რომელმაც სასტუმროს ყველაზე ბნელი ისტორია შესძინა. ეს იყო ნორმან ბეიკერი. ის ექიმი არ იყო და არ ჰქონდა ფორმალური სამედიცინო განათლება. ის უბრალოდ ყოფილი შემსრულებელი, გამომგონებელი, რადიოსადგურის ფლობელი და კარგი გამყიდველი იყო. 1927 წელს მან იყიდა კრესენტ ჰოტელი და გადააქცია იგი ბეიკერის საავადმყოფოდ და ჯანმრთელობის კურორტად. მან დააფირდა, რომ კიბოს განკურნება ოპერაციის გარეშე შეეძლო. ბევრი პაციენტი მივიდა იქ, რადგან გამოჯანმრთელება სასოწარკვეთილად სურდათ. ისინი იხდიდნენ კურნალობისთვის, რომელიც, როგორც ამბობდნენ, მათ დაავადებას ებრძოდა. მაგრამ არ არსებობდა სანდო სამეცნიერო მტკიცებულება, რომ ბეიკერის მეთოდი მუშაობდა. სანამ ის საავადმყოფოს გახსნიდა, ამერიკის სამედიცინო ასოციაციამ უკვე დააგმო მისი განცხადებები. ბეიკერი არც ლიცენზირებული ექიმი იყო, მაგრამ თავს წარმოაჩენდა როგორც ადამიანი, რომელმაც იცოდა როგორ განეკურნა კიბო. მან გამოიყენა რადიო, გაზეთი და რეკლამა პაციენტების მოსაზიდად. მისი საყვარელი ფერი იყო მკვეთრი იასამნისფერი. ამიტომ შენობისა და ნივთების მრავალი ნაწილი იასამნისფრად შეღება. პაციენტებისთვის ყველაფერი ძალიან რთულად წარიმართა. აქ მას ლაბორატორია და სამკურნალო ოთახებიც ჰქონდა, სადაც კურნალობას ატარებდა და სამწუხაროდ ბევრი იღუპებოდა. არ არის ზუსტად ცნობილი, რამდენი ადამიანი დაიღუპა აქ კურნალობის დროს. შემდეგ მას ბრალი წაუყენეს საფოსტო თარლითობაში, რადგან მან საფოსტო ოფისი გამოიყენა მოტყუების მიზნით რეკლამის გასაგზავნად. ის 1940 წელს გაასამართლეს და ფედერალურ ციხეში ჩასვეს. ამის შემდეგ შენობა კვლავ გამოიყენეს როგორც სასტუმრო. დღეს ეს არის კეთილმოწყობილი კურორტი, სადაც არის ოთახები, რესტორანი, სპა და საცურაო აუზი. თუმცა ძველი საავადმყოფოს შესახებ ამბები არ გამქრალა. განსაკუთრებით სარდაფში, სადაც ამბობენ, რომ აქ ათავსებდნენ გარდაცვლილ პაციენტებს. ზოგი თანამშრომელი და სტუმარი ამბობს, რომ დერეფანში ჩრდილებს ხედავენ. ისმის ნაბიჯების ხმა ცარიელ ოთახში და შენობის ზოგიერთ ნაწილში მოულოდნელ სიცივეს გრძნობენ. ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ისტორია ამ სასტუმროსთან დაკავშირებით ეხება კოლკეს. სასტუმროს ლეგენდის მიხედვით ის იყო ირლანდიელი მშენებელი, რომელიც 1880-იან წლებში შენობის აშენებისას გარდაიცვალა. ამბობენ, რომ ის ჩამოვარდა მშენებლობის მაღალი ნაწილიდან და დაეცა იმ ადგილთან ახლოს, სადაც ახლა ოთახი 218 მდებარეობს. ამბობენ, რომ იმ ოთახის სტუმრები ხშირად ისმენენ კაკუნს, ხედავენ კარს, რომელიც თავისით იღება. ან გრძნობენ, რომ ოთახში ვიღაცა, მიუხედავად იმისა, რომ მარტო არია. არსებობს ლეგენდაც თეოდორას შესახებ, რომელიც ამბობენ, რომ ნორმან მაიკელის ყოფილი პაციენტი იყო. ზოგიერთი სტუმრის თქმით, მას ხედავენ, როგორ ეძებს გასაღებს 419 ოთახის გარეთ, სანამ უცებ გაუჩინარდება. სარლაფში კი მოჩვენებათა ტურის ყველაზე ბნელი ნაწილი მიმდინარეობს. აქ აჩვენებენ რამდენიმე ძველ ნივთს და საგანს, რომლებიც ბეიკერის საავადმყოფოს პერიოდს უკავშირდება. ასეობენ გიდები, რომლებიც ყვებიან ჩრდილებზე, უცნაურ ხმებზე და იმ შეგრძნებაზე თითქოს სარდაფის ბნელი ნაწილიდან ვიღაცა გიყურებს. კრესენტ ჰილსის ყველაზე საშიში ნაწილი გამოგონილი არ არის. მართალია, რომ აქ იყენებდა ერთი კაცი, რომელსაც სამედიცინო ლიცენზია არ ჰქონდა, ხალხის სამკურნალოდ. მე-9 ადგილზეა სტენლის სასტუმრო. კოლორადოში არის ერთი ძველი სასტუმრო, რომელიც ცნობილია მოჩვენებების ისტორიებით და მისი კავშირით საშინელებათა რომანთან, The Shining. ეს არის სტენლის სასტუმრო. ეს გაიხსნა 1909 წელს კლდოვანი მთების ძირას. შენობა დიდია, დერეფნები გრძელია და გარემო განსაკუთრებით მშვიდია, როცა სტუმრები ცოტაა. მაგრამ მისი საშიში რეპუტაცია სტივენ კინგის გამო დაიწყო. 1974 წელს სტივენ კინგი აქ თავის ცოლთან ერთად დარჩა.
სასტუმრო ზამთრის სეზონისთვის თითქმის იხურებოდა. ამიტომ თითქმის მხოლოდ ისინი იყვნენ სტუმრები. ისინი 217 ნომერში დარჩნენ. იმ ღამეს სტივენ კინგს დაესიზმრა, რომ სასტუმროს დერეფანში თავის შვილს მისდევდა. დავიძებისთანავე მის გონებაში The Shining-ის ისტორია ჩამოყალიბდა. ამის გამო სტენლი სასტუმრო გახდა შთაგონება საშიში Overlook-ის სასტუმროსთვის რომანში, მაგრამ მხოლოდ წიგნის გამო არ არის ეს ადგილი საშიში. 217 ნომერში რეალური უბედური შემთხვევაც მოხდა. 1911 წელს ოთახში შევიდა თანამშრომელი, სახელად ელიზაბეთ უილსონი. მან არ იცოდა, რომ გაზი უკვე ჟონავდა. როცა მან სანთელი აანთო, ოთახი აფეთქდა. ის ქვედა სართულზე ჩავარდა და მძიმედ დაშავდა, მაგრამ გადარჩა. და როცა ის მოგვიანებით გარდაიცვალა, გაჩნდა ამბავი, რომ ელიზაბეთის სული ან აჩრდილი ოთახში დარჩა. ზოგიერთი სტუმარი ამბობს, რომ მათი ნივთები თავისით მოძრაობს. კარი იღება და სინათლე თავისით ქრება ან ინთება, ისე რომ არავინ ეხება. ასევე არსებობს ამბავი, რომ ზოგჯერ იმ მამაკაცების ნივთები, რომლებიც იქ ქალის გარეშე იძინებენ, თითქოს თავისით გამოაქვთ დერეფანში. 217 ნომრის გარდა ცნობილია მეოთხე სართულიც. ადრე იქ ცხოვრობდნენ თანამშრომლები და მათი შვილები. ზოგი სტუმარი ამბობს, რომ ესმით ბავშვის სირბილის, სიცილისა და თამაშის ხმა დერეფანში, მიუხედავად იმისა, რომ იქ ბავშვი არ ჩანს. ზოგი ამბობს, რომ მუსიკის ოთახიდან პიანინოს ხმა ესმით, მიუხედავად იმისა, რომ იქ არავინ უკრავს. პიანინო ადრე ეკუთვნოდა ფლორა სტენლის, სასტუმროს დამაარსებლის ცოლს. სინამდვილეში შენობა უკვე 100 წელზე მეტია რაც არსებობს. ამიტომ იჭრიალებს იატაკი, ხარის გამო მოძრაობს კარები და ხმა ვრცელდება გრძელ დერეფნებში. მიუხედავად იმისა, რომ ადგილი საშიშია, სტუმრები მაინც განაგრძობენ მის მონახულებას. ნომერი 8 კაროსტას ციხის სასტუმრო. ლატვიაში არის ყოფილი სამხედრო ციხე, სადაც შეგიძლია შეხვიდე როგორც ტურისტი და გაათენო ერთი ღამე. ეს არის კაროსტას ციხე, ქალაქ ლიეპაიაში. შენობა აშენდა დაახლოებით 1900 წელს. საწყისში ეს უნდა ყოფილიყო სამხედრო ჰოსპიტალი, მაგრამ შემდეგ ის გადაიქცა ციხედ იმ ჯარისკაცებისთვის, ვინც არღვევდა კანონებს და სამხედრო წესებს. ის გამოიყენებოდა რუსეთის იმპერიის დროს, ორივე მსოფლიო ომისა და საბჭოთა ოკუპაციის პერიოდში. იგი დარჩა დაკავების ცენტრად 1997 წლამდე. დღეს ეს უკვე მუზეუმია და უჩვეულო ღამის გასათევი ადგილი. ეს არ არის ჩვეულებრივი სასტუმრო, სადაც არის რბილი საწოლი და ლამაზი ოთახი. დაიძინებ ნამდვილი ციხის საკანში. საწოლი მარტივია, გარემო ცივია და თითქმის არანაირი კომფორტი არ არის. მათ აქვთ სპეციალური პროგრამაც, რომელსაც ქვია გისოსებს მირმა. აქ პერსონალი ციხის მცველების როლს ასრულებს. შეიძლება მოგცეთ ბრძანებები, გადაკეთებინონ ვარჯიში და მოგექცენ ისე, როგორც ახალ პატიმარს, რომელსაც სამხედრო ციხეში შეხავთ. სანამ შეუერთები, სტუმარმა უნდა დათანხმდეს მათ წესებს. ეს მხოლოდ როლური თამაშის გამოცდილებაა, მაგრამ სპეციალურად აკეთებენ მას მკაცრად და საშიშად. ნამდვილი საკნებია ციხეში, კარები ლითონისაა და შენობის ძველი მდგომარეობაც კარგად ჩანს. ამიტომ როცა ბნელ საკანში წევს, ადვილად წარმოიდგენ იმ ადამიანებს, ვინც აქ ადრე ნამდვილი პატიმრები იყვნენ. აქ სტუმრები არ მოდიან დასასვენებლად. ისინი მოდიან იმისთვის, რომ გამოცადონ, როგორი შეგრძნებაა ერთი ღამით მაინც ძველ სამხედრო ციხეში ჩაკეტვა. ნომერი 7 დრაქსჰოლმის სასახლე. დანიაში არის დრაქსჰოლმის სასახლე, რომელიც უკვე 800 წელზე მეტია დგას. ეს არის დრაქსჰოლმის სასახლე. ის შუა საუკუნეების ციხესიმაგრედ დაიწყო. ასევე გამოიყენებოდა როგორც არისტოკრატული ოჯახების საცხოვრებლად და მნიშვნელოვანი პატიმრების საპატიმროდ. დღეს ეს არის ლუქს კლასის სასტუმრო, რომელსაც 41 ოთახი და ცნობილი რესტორნები აქვს. მაგრამ გარდა გემრიელი საჭმლისა და ლამაზი ოთახებისა, ის ცნობილია მოჩვენებებთან დაკავშირებული ამბებითაც. 3 ყველაზე ცნობილი მოჩვენებაა, რომლებიც აქ ჩნდებიან. პირველი არის რუხი, ქალბატონი, რომელიც ლეგენდის მიხედვით ოდესღაც ამ ციხესიმაგრეში მსახურობდა. მეორეა თეთრი ქალბატონი, რომელიც ამბობენ, რომ ქალი იყო, რომელსაც საკუთარი ოჯახი აკავებდა აკრძალული ურთიერთობის გამო. მესამეა ჯეიმს ჰეპბერნი, ბოტველის გრაფი. ის იყო მერი, შოტლანდიის დედოფლის მესამე ქმარი. ბოტველი ნამდვილად ისტორიული პიროვნებაა. ის შოტლანდიიდან გაიქცა, მაგრამ დააკავეს და დანიაში დააპატიმრეს. ცხოვრების ბოლო წლები მან პატიმრობაში გაატარა დრაქსჰოლმის ციხესიმაგრეში. ლეგენდების მიხედვით მას ხშირად ხედავენ ეზოში და ყოფილი საპატიმროს მონაკვეთთან ახლოს. ზოგიერთი სტუმარი ამბობს, რომ მათ ხმაური გაუგიათ. კაკუნი და ნაბიჯების ხმა ღამით. ციხესიმაგრე ძალიან ძველია. აქ კედლები სქელია, იატაკი ძველია და აქ ბევრ ხმაურს გაიგონებ. გამთენიისას ბევრი ამბობს, რომ ხშირად ესმით ნაბიჯების ხმა დერეფანში. ნომერი 6. დედოფალი მერი. ლონგ-ბიჩში, კალიფორნიაში არის ძველი ოკეანის ლაინერი, რომელიც ცურავ სასტუმროდ გადააკეთეს. ეს არის RMS დედოფალი მერი. მან ატლანტის ოკეანეზე მგზავრების გადაყვანა 1936 წელს დაიწყო. მეორე მსოფლიო ომის დაწყებისას ის ჯარისკაცების გადამზიდავ გემად გადააკეთეს და ათასობით ჯარისკაცის გადასაყვანად გამოიყენეს. ომის შემდეგ ის კვლავ მგზავრების გადაყვანაზე დაბრუნდა, სანამ საბოლოოდ 1967 წელს არ შეწყვიტეს მისი გამოყენება.
მას შემდეგ ის მუდმივად Long Beach-შია გაჩერებული. დღეს გემის შიგნით არის ოთახები, რესტორანი, მუზეუმი და ღონისძიებების სივრცე. მაგრამ Queen Mary ასევე ცნობილია იმ ისტორიებით, რომ აქ თითქოს აჩრდილები არიან. ერთ-ერთი ყველაზე ხშირად ნახსენები ადგილია ძველი საცურაო აუზი. დიდი ხანია რაც მასში წყალი აღარ არის. მაგრამ არიან სტუმრები, რომლებიც ამბობენ, რომ ესმოდათ წყლის შეფების ხმა, ბავშვების სიცილი და ნაბიჯების ხმა გარშემა. ასევე არსებობს ისტორიები ძრავის ოთახიდან და გემის გრძელი დერეფნებიდან. ზოგიერთმა ადამიანმა თითქოს ძველი მანქანის ხმა გაიგონა. ჩრდილი დაინახა ან იგრძნო, თითქოს ვიღაც მისდევდა. არ არსებობს მტკიცებულება, რომ ეს პარანორმალურია. არსებობს რამდენიმე მოჩვენების ისტორია გემზე, რომელსაც არ აქვს ზუსტი ისტორიული ჩანაწერი. მაგრამ თავად Queen Mary იყენებს ამ ლეგენდებს ოფიციალურ მოჩვენებების ტურებში. მიუხედავად იმისა, რომ მოჩვენებები არ არის, მაინც უჩვეულოა ძილი თითქმის 90 წლის გემზე. ვერეფნები ვიწროა, ოთახები ძველია. და გემის დიდი სხეულიდან სხვადასხვა ხმები ისმის. თუ გამთენი ისეს გაიღვიძებ და გარედან ნაბიჯების ხმა გაიგონე, ძნელია გაიგო. ეს უბრალოდ ჩვეულებრივი ხმაურია. თუ კიდე ვინმე დადის შენთან ერთად, Queen Mary-ს გემზე. ნომერი 5. Langham-ის სასტუმრო. ლონდონში არის ერთი ლუქს კლასის სასტუმრო, რომელიც 1865 წელს გაიხსნა. ეს არის Langham-ი. ის ცნობილია თავისი ლამაზი ნომრებით, ძვირადღირებული საკვებით და ცნობილი სტუმრებით. მაგრამ სასტუმროს ერთი ნაწილი უფრო მეტად ცნობილია საშიში ისტორიებით. ეს არის ოთახი 323. ძველი ამბების მიხედვით, რამდენიმე სტუმარი ამბობდა, რომ ოთახში ნახეს მამაკაცი, რომელიც ვიქტორიანული ეპოქის ტანსაცმელში იყო გამოწყობილი. ამბობენ, რომ ის უბრალოდ იდგა საწოლთან ან ფანჯარასთან, სანამ უცებ გაქრებოდა. ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ამბავი ეხება BBC-ს წამყვანს, რომელმაც 1970-იან წლებში ოთახში ყოფნისას უცნაური არსება დაინახა. მაგრამ როგორც სხვა მოჩვენებების ისტორიებში, ეს მხოლოდ პირადი მონათხრობია და არ არსებობს სამეცნიერო მტკიცებულება. კიდევ არსებობს სხვა ლეგენდები ადამიანებზე, რომლებიც თითქოს დერეფანში და სასტუმროს სხვა ნაწილებში გამოჩნდებიან. მაგრამ Langham-ი აგრესიულად არ იყენებს მოჩვენებებს თავის მარკეტინგში. მისი მთავარი იდენტობა მაინც ლუქს კლასის სასტუმროა. შესაძლოა სტუმრები უბრალოდ ძველი შელობიდან გამომავალ ჩვეულებრივ ხმაურს ისმენენ. მაგრამ თუ ღამის შუაგულში გაიღვიძებ და საწოლის ბოლოში ვიღაცის სილუეტს დაინახავ, შეიძლება ვეღარ მოითმინო და ვეღარ გაარკვიო. ეს მართლა ხდება თუ უბრალოდ შენი გონების ნაყოფი. ნომერი 4. Fairmont Banff Springs-ის სასტუმრო. კანადის კლდოვანი მთების შუაგულში, ალბერტაში, კანადაში, არის ერთი დიდი სასტუმრო, რომელიც ძველ ციხესიმაგრეს ჰგავს. ეს არის Fairmont Banff Springs-ის სასტუმრო. ის გარშემორტყმულია მაღალი მთებით, ტყეებით და ბოუს მდინარით. ასევე ახლოსაა ბუნებრივ ცხელი წყაროებთან, რამაც Banff-ი პოპულარულ ტურისტულ ადგილად აქცია. პირველი Banff Springs-ის სასტუმრო გაიხსნა 1888 წელს. კანადურმა წყნარი ოკეანის რკინიგზამ იგი ააშენა, რათა მდიდარი მგზავრები დაერწმუნებინა, რომ მატარებლით ემგზავრათ და ეწვიათ კანადის კლდოვან მთებს. რკინიგზის კომპანიის სტრატეგია მარტივი იყო. თუ ულამაზეს ადგილას კარგი სასტუმრო იქნება, უფრო მეტი ადამიანი ისარგებლებს მათი მატარებლით. მაგრამ პირველი სასტუმრო სრულიად განსხვავებული იყო იმისგან, რასაც ახლა ხედავთ. ორიგინალი შენობის უმეტესობა ხისგან იყო აშენებული. 1926 წელს მისი დიდი ნაწილი ხანძარმა გაანადგურა. ამის შემდეგ უფრო დიდი და გამძლე სასტუმრო ააშენეს. მათ გამოიყენეს ქვა და ბეტონი, მაღალი კოშკებითა და დახრილი სახურავებით, რამაც შენობას ევროპული ციხესიმაგრის იერი მისცა. დროის განმავლობაში ის კანადაში ერთ-ერთ ყველაზე ცნობილ სარკინიგზო სასტუმროდ იქცა. ეს ადგილი პოპულარული იყო მთის ხედით, გოლფის მოედნით, სპათი, რესტორნითა და ისტორიული დიზაინით. თუმცა სილამაზის გარდა სასტუმრო ცნობილია სამი ცნობილი მოჩვენების ისტორიით. პირველი არის ამბავი მოჩვენება პატარძალზე. ლეგენდის მიხედვით 1920-იან წლებში იყო პატარძალი, რომელიც იქ დადიოდა. ის დიდ კიბეზე ჩამოდიოდა, როცა ქორწილის კაბა ეცვა. ამბობენ, რომ კიბეზე უბედური შემთხვევა მოხდა და ის გარდაიცვალა, სანამ ქორწილი დასრულდებოდა. მას შემდეგ რამდენიმე სტუმარი და პერსონალი ამბობენ, რომ კიბეზე ან ბალრუმში თეთრ ქორწილის კაბაში ჩაცმულ ქალს ხედავენ. ზოგი ამბობს, რომ თითქოს ის კიბეზე ჩამოდის და უცებ ქრება. თუმცა არ არსებობს ზუსტი ისტორიული ჩანაწერი, რომელიც ამ ამბავს ადასტურებს. სასტუმრო თავად მიიჩნევს მოჩვენება პატარძალს ფოლკლორის ან ლეგენდის ნაწილად, რომელიც დროთა განმავლობაში ჩამოყალიბდა. მეორეა ოთახი, 873-ის საიდუმლო. ცნობილი ამბის მიხედვით ამ ოთახში თითქოს დანაშაული მოხდა. ამის შემდეგ სტუმრები თითქოს უჩვეულო ხმებზე, ჩრდილებზე და ხელის ანაბეჭდებზე ჩიოდნენ, რომლებიც სარკეზე ჩნდებოდა. ასევე ამბობენ, რომ სასტუმრომ კარი დახურა და დაფარა, რადგან ძალიან ბევრი საჩივარი იყო. მაგრამ მტკიცებულება არ არსებობს, რომ იქ რაიმე დანაშაული მოხდა, ან ოთახი მოჩვენების გამო დახურეს. უფრო მარტივი ახსნა ის არის, რომ ძველი ოთახი 873 რემონტის დროს მეზობელ ოთახს შეუერთეს. ამიტომ ახლა მას ცალკე კარი აღარ აქვს. რადგან ოთახის ნომერი გაქრა, მითიც კიდევ უფრო გაიზარდა.
ჯერ კიდევ არიან სტუმრები, რომლებიც მერვე სართულზე დადიან და კედელზე ძველი კარის კვალს ეძებენ. მესამე ამბავი ეხება Bellman Sam's. Sam Macaulay, როგორც ამბობენ, დიდხანს მუშაობდა სასტუმროში Bellman-ად მე-20 საუკუნეში. ამბების მიხედვით არიან სტუმრები, რომლებიც ხვდებიან მოხუც Bellman-ს, რომელიც ძველ უნიფორმაშია გამოწყობილი. ის თითქოს ეხმარება მათ ბარგის ტარებაში, აძლევს მიმართულებებს ან უღებს კარს. მაგრამ როცა სტუმარი ბრუნდება, რომ ჩაის ფული მისცეს, Bellman-ი უკვე აღარ არის. თუ თანამშრომლებს გითხავთ, ისინი ამბობენ, რომ არ ყავთ ისეთი თანამშრომელი, რომელიც იმ კაცს გავს და რომელიც მორიგეობაზეა. ეს მხოლოდ ამბავია და არ არსებობს სამეცნიერო მტკიცებულება, რომ Sam-ი მართლაც მოჩვენებაა. თუმცა სასტუმრო აღიარებს ამ ამბავს, როგორც ამ ადგილის ხანგრძლივი ლეგენდის ნაწილს. შესაძლოა სასტუმროში ბევრი უცნაური ხმა უბრალოდ ძველი მილებიდან, ლიფტიდან, კატბობის სისტემიდან, ხისგან ან მთიდან მომავალი ქარისგან მოდის. შენობა ძალიან დიდია და მას აქვს ბევრი დერეფანი, კიბე, ძველი ოთახი და მშვიდი ნაცი. მაგრამ როცა ღამით აქ დადიხარ და დაინახავ დვებელბოის, რომელიც უცებ გაქრება კუთხეში, შეიძლება ვეღარ მოასწრო გაარკვიო, მართლა თანამშრომელია თუ არა. ნომერი 3. უძველესი რამ ინი. ინგლისის პატარა ქალაქ უოტონ ანდერეთში არის ერთი ძველი და მისტიკური შენობა, რომელიც ცნობილია მოჩვენებებზე მონადირეებში. ეს არის უძველესი რამის სასტუმრო. მისი კედლები სქელია, ხის ნაწილები სიბერით გამუქებულია და იატაკი არათანაბარია. შენობის ზოგიერთ ნაწილზე აშკარად ჩანს, რომ უკვე რამდენიმე ასეული წელია დგას. ხშირად ამბობენ, რომ ეს 1145 წელს აშენდა, მაგრამ Historic England-ის ოფიციალური ჩამონათვალის მიხედვით, ამჟამინდელი შენობის უძველესი ნაწილები მე-15 საუკუნის ბოლოს ეკუთვნის. დამატებები და ცვლილებები ასევე განხორციელდა მე-16 და მე-17 საუკუნეებში. ამიტომ ეს შენობა მართლაც ძალიან ძველია, მაგრამ არ არის ზუსტი მტკიცება, რომ მთელი შენობა სწორედ 1145 წლიდან იწყება. ის აღიარებულია როგორც Grade 2 Star Listed Building, რაც ნიშნავს, რომ ის მნიშვნელოვანია ინგლისის ისტორიისა და არქიტექტურისთვის. ადრე ის გამოიყენებოდა როგორც სასტუმრო და პაბი. ის მდებარეობს ახლოს იმ ძველ მარშრუტთან, რომელსაც მოგზაურები, ვაჭრები და ადამიანები იყენებდნენ მეზობელ ეკლესიაში მისასვლელად. საუკუნეების განმავლობაში სხვადასხვა ოჯახები, სტუმრები და პაბის კლიენტები გადიოდნენ ამ შენობაში. 1960-იან წლებში მან შეწყვიტა რეგულარული ფუნქციონირება როგორც პაბი. 1968 წელს იგი შეიძინა ჯონ ჰამფრისმა. თავდაპირველად მისი გეგმა იყო ძველი შენობის შეკეთება და მისი სახლად გადაქცევა. მაგრამ იქ ცხოვრებისას მან თქვა, რომ დაიწყო ისეთი მოვლენების განცდა, რომელთა ახსნაც არ შეეძლო. ჰამფრისის თქმით, კარები თავისით იკეტებოდა, ნივთები მოძრაობდა, უცნაური სუნი იდგა, ოთახის ნაწილი უცებ ცივდებოდა და ის ესმოდა ნაბიჯების ხმა, მიუხედავად იმისა, რომ არავინ ჩანდა. მან ასევე თქვა, რომ ერთხელ იგრძნო, თითქოს ვიღაცას მისთვის მოსწყვეტია და სადღაც მიათრევდა. ამ ისტორიებმა Ancient Remains ბრიტანეთში ერთ-ერთი ყველაზე მოჩვენებებით დასახლებული შენობის სახელი გაუთქვა. ამფრისი აქ თითქმის 50 წელი ცხოვრობდა და ხშირად აძლევდა უფლებას მოჩვენებებზე მონადირეებს, ტელევიზიის ჯგუფებს და პარანორმალურ გამომძიებლებს, რომ შეესწავლათ შენობა. ის გარდაიცვალა 2017 წელს, მაგრამ მისი ოჯახი აგრძელებს ადგილის გახსნას ტურებისა და პარანორმალური ღონისძიებებისთვის. ასევე არსებობს ბევრი ბნელი ლეგენდა მიწის შესახებ, რომელზეც ეს შენობა დგას. ამბობენ, რომ აქ ადრე იყო წარმართული სამარხი და უძველესი რიტუალები ტარდებოდა. ასევე არსებობს ამბავი ბავშვებზე, რომლებიც მსხვერპლად შეწირეს და ნეშტებზე, რომლებიც თითქოს იპოვეს იატაკის ქვეშ. მაგრამ ისტორიული და არქეოლოგიური მტკიცებულებები საკმარისი არ არის ამ ამბების დასადასტურებლად. მნიშვნელოვანია განმარტოთ, რომ მათი უმეტესობა მხოლოდ ლეგენდის ნაწილია, რომელიც შენობის გარშემო შეიქმნა. ასევე იპოვეს ძველი გამომშრალი კატა კედლის შიგნით. მართალია, ადრე ეს მართლაც კეთდებოდა ბრიტანეთის ზოგიერთ ძველ სახლში. ხანდახან მკვდარ კატას კედელში ან სახურავში ათავსებდნენ. მაგრამ მაშინ ხალხს სჯეროდა, რომ ეს ბოროტის სულებისა და ჯადოქრების მოგერიებაში დაეხმარებოდათ. ეს არ ამტკიცებს, რომ Ancient Remains-ში პარანორმალური რამ მოხდა, მაგრამ ეს აჩვენებს, რამდენად განსხვავებული იყო ხალხის რწმენა წარსულში. შენობაში რამდენიმე ოთახია, რომლებიც სხვებზე უფრო ცნობილია. ერთ-ერთი მათგანია ეგრეთ წოდებული ეპისკოპოსის ოთახი. ბევრი სტუმარი ამბობს, რომ აქ მოულოდნელად სიცივე იგრძნეს. ზოგიერთმა ადამიანმა დაინახა ჩრდილი, ან გაიგონა ნივთების მოძრაობის ხმა. არის კიდევ ერთი ოთახი, რომელსაც ეძახიან ჯადოქრის ოთახს. ის სავსეა ძველი ნივთებითა და დეკორაციებით, რაც კიდევ უფრო ამძიმებს ამ ადგილის ატმოსფეროს. თუმცა არსებობს ბევრი ჩვეულებრივი მიზეზი, რის გამოც შენობის შიგნით ყოფნა შემაშინებელია. რადგან ძალიან ძველია, ტემპერატურის ცვლილებისას ხე ირხევა და ჭრიალებს. იატაკი არათანაბარია, ამიტომ ზოგჯერ ნივთები თავისით მოძრაობს. ჰაერიც აღწევს პატარა ნაპრალებსა და ფანჯრებს შორის. სქელი კედლებით შეიძლება იყოს მიზეზი, როდესაც ოთახებში ტემპერატურა უცებ იცვლება. როცა სტუმარი უკვე იცის, რომ ადგილი მოჩვენებებით არის ცნობილი, ის უფრო მეტად ამჩნევს ყოველ ხმას, ჩრდილსა და მოძრაობას გარშემო. ამას შთაგონების ძალა ეწოდება.
თუ ელოდები რომ რაღაც საშიში მოხდება, მაშინაც კი როცა ძველი ხის ჩვეულებრივი ხმა ისმის, შეიძლება პარანორმალურად მოგეჩვენოს. მაგრამ მაშინაც კი თუ მოჩვენებების ყველა ამბავს ამოიღებ, Ancient Remini მაინც უცნაურია. ჩერი დაბალია, ფანჯრები პატარაა, ოთახები ბნელია და იატაკის ზოგი ნაწილი დახრილია. რამით შეგიძლია გაიგონო ხის ჭრაჭუნი და ქარის ხმა შენობაში, რომელიც უკვე ასობით წელია დგას. შეიძლება აქ მართლაც არ იყოს მოჩვენებები, მაგრამ როცა განთიადია, ყველა შუქი ჩამქრალია და ზემოთ ცარიელი ოთახი და ნელა ნაბიჯების ხმა გესმის. ძნელია თავის შეიკავო და სხვა ახსნა არ მოძებნა. ნომერი 2. სკირიდ მთის სასტუმრო. უელსში არის ძალიან ძველი სასტუმრო, რომელიც თავისი ბნელი ისტორიით არის ცნობილი. ეს არის სკირიდ მთის სასტუმრო. ფლობენის თქმით, ეს ადგილი უკვე 900 წელზე მეტი არსებობს და უელსის ერთ-ერთ უძველეს პაბად ითვლება. ის აშენებულია სქელი ქვის კედლებით, დაბალი ჩერით და ძველი ხით. დღესაც გამოიყენება როგორც პაბი და სტუმრებისთვის განკუთვნილი საცხოვრებელი. ყველაზე ცნობილი ამბავი ამ ადგილთან დაკავშირებით უკავშირდება ზემოთ მდებარე ოთახს, რომელიც თითქოს ადრე სასამართლო დარბაზი იყო. ადგილობრივი ლეგენდის მიხედვით, აქ ადრე კრიმინალებს ასამართლებდნენ და სიკვდილით დასჯას კიბესთან ახლოს ასრულებდნენ. ადგილზე დღემდე შემორჩენილია ძველი მუხის კოჭი, რომელიც ამბობენ, რომ ჩამოხრჩობისთვის გამოიყენებოდა. ხეზე ასევე არის ნიშნები, რომლებიც ამბობენ, რომ თოკისგან დარჩა. მაგრამ არ არსებობს საკმარისი ისტორიული ჩანაწერი, რომელიც ადასტურებს მტკიცებას, რომ აქ 180-ზე მეტი ადამიანი ჩამოახრჩვეს. ასევე არიან სტუმრები, რომლებიც ამბობენ, რომ ესმოდათ ნაბიჯების ხმა, გძნობდნენ უეცარ სიცივეს, ან თითქოს ვიღაც უყურებდათ ძილის დროს. არ არსებობს სამეცნიერო მტკიცებულება, რომ ამის მიზეზი პარანორმალურია. მაგრამ როცა მარტო ხარ ძველ ოთახში, მთელი შენობა ჩუმადაა და იცი, რომ ამ ადგილს ბნელი ისტორია აქვს, თუნდაც უბრალო ხის ხმა ადვილად შეგაშინებს. ნომერი 1. ბალიგალის ციხესიმაგრე სასტუმრო. ჩრდილოეთ ირლანდიის სანაპიროზე 400 წლის ციხესიმაგრეა, რომელიც ახლა სასტუმროდ გამოიყენება. ეს ბალიგალის ციხესიმაგრეა. ის 1625 წელს აშენდა ჯეიმს შოუსთვის, კაცისთვის, რომელიც შოტლანდიიდან იყო წარმოშობით. მას სქელი ქვის კედლები აქვს და აქვს მაღალი კოშკები, რომლებიც ზღვას უყურებენ. მთელი სასტუმრო არ არის საშიში. ოთახები მოწესრიგებულია, აქვს რესტორანი და ის ცნობილია ანტრიმის სანაპიროზე ჩამოსული ტურისტებისთვის. მაგრამ ციხესიმაგრე ასევე ცნობილია ლედი იზაბელა შოუს შესახებ ამბით. ადგილობრივი ლეგენდის მიხედვით ის დაატყვევეს კოშკის ზედა სართულზე პატარა ოთახში. ამბობენ, რომ ის გარდაიცვალა მას შემდეგ, რაც ციხესიმაგრის ნაწილიდან ჩამოვარდა. არ არსებობს მტკიცებულება, რომელიც ამ ამბავს ადასტურებს, მაგრამ ის უკვე გახდა სასტუმროს ისტორიისა და ლეგენდის ნაწილი. კოშკში კიდევ არის ოთახი, რომელსაც მოჩვენების ოთახს ეძახიან. მის შიგნით შეგიძლიათ ნახოთ ციხესიმაგრის ძველი ნაწილი და ინფორმაცია ლედი იზაბელას მოჩვენების შესახებ. ზოგი სტუმარი და პერსონალი ამბობს, რომ მათ კარზე კაკუნი, დერეფანში ნაბიჯების ხმა ან უცნაური ხმები ღამით გაუგიათ. მაგრამ არ არსებობს სამეცნიერო მტკიცებულება, რომ ეს ყველაფერი მოჩვენებების ბრალია. ხმები შეიძლება მოდიოდეს ძველი ხისგან, სქელი კედლებისგან, ზღვის ქარისგან, ან სასტუმროს სხვა სტუმრებისგან. მაგრამ მაინც განსხვავებული შეგვიძლებაა, როცა გამთენიისას მთელი ციხესიმაგრე ჩუმია და უცებ კარის მიღმა კაკუნის ხმა გესმის. როცა კარს გააღებ და დერეფანში არავინაა, მაშინ დაფიქრდები, რატომ გახდა ბალიგალი ერთ-ერთ ყველაზე ცნობილ მოჩვენებებით დასახლებულ სასახლე ჰოტელად ჩრდილოეთ ირლანდიაში.